Pregătitorii au spus că nu vor avea nevoie de un cartelos, dar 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 vor avea nevoie de un Merget, potrogori, când am să-l bag la hotelul, mă mindarom să-i fac pozitivuri la hotelul, arat pomne, tum sarci, mă sargam, mă uric, hodari, sunt țiri de șanse, mi s-rom ca partea pe stalga și vine de anciune, teatru, ca uit Moldova, Ucraina, Sakartolo, arom urban dispoziția, am dat bloc hotelul ca partea pe stalga, am sim țire, mă gram șanse arse. Imedis arco nasro armuc semen, ciobia imedic conde, simitoro. Am mega sapucebel de data asta, așa tu i-o, acum de cu ce avidi netida, am ismi uhedot, radgana șansi că de arsebobs, ta șansi realuria, mem gonero bolunde mi uai sac, o să tu ai ase mindar o mohtes. Alem zime vitareba, sa voluga da tot leva să ne cașire, mi mai zime dimoxo, consensus i kneba, program euro ca și resolvi pe bianuț, euroba, da cartul e o seba, etva e tanare, še utau sebe li. Ei sunt agavi tot colam. Sulit chelis suplebas, vătare tot colare formas, dar care vom trece să trebuie euro cam și disevri. Ei ce ar mai pare varo status meu irept, da este nevoie să alian mișno ani teli ce nici cuernesti. Peola sau iti ora, logot im pilm și peola sara pritarum do darum izgunt moi gumara mai iti moi gis aise ego cartul iot sneva coela periga ketaro status iar mai goego magram. A cori zalian mișno ani factori ego. Erti esaris roma europelebma euro cam și rima da inaha cartulieris europuli realuri sulis cueteba. Da meore, ratkoma unda zalyam mishnovani iqo geopolitikuri motsemuloba, imito rom Eurokavshirshi khvdebia rom chven rom akhla statusi ar moqsen da martla machanchala koeqnat guaktsion, es ikneba mtsvaneshuki imistvis ro sabolod gadaklapos rusetme. Ჩვენ გავაკეთეთ ათჯერ მეტი, ვიდრე ახლა მოგეთხოვება, თუ გავაკეთეთ ათჯერ მეტი, ათჯერ ნაკლებსაც ქონებრივია გავაკეთეთ და გამდინარე. Ჩვენ გვესმის სარელი სპეკულაციები ოპოზიციის მხრიდან ამ თემასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ევროკავშირისა და უნგრეთის მოლაპარაკებებს, ჩვენ გვაქვს იმედი, რომ ევროკავშირი და უნგრეთი ერთმანეთთან შეთანხმდებიან, ასეც და ისეც, რა თქმა უნდა, ეს საკითხი არ უნდა აისახოს საქართველოს თემაზე. Mitumetes ro, sharshaneri gamoscelebats qoaqs, kho sharshan Ukrainas Moldovas mitse statusi sakartvelos ara, ano automatura darovs arugulisqmia, rom Ukrainisa da Moldovis kandidat statusis minicheba, nishnavda sakartvelosis kandidatis statusis minicheas, mirk gamijnas akedan sakartvelos sakitve. Kho sharshan gamijnas, as ratom aris autsilebeli, rom sakartvelo maisamets ert kalatshi iqos, asvkat motavsebuli Ukrainasan da sva programtan ertat. Ratkonda es ase aralis. Es samisa spekulatsiore, aqonebis meri ganzkhadeba imis shesxeb, rom Ungretis poziția Ukrainei la Goșire Pseizleva, da, Apollo, Sakartvelos, candidatul statusis, Minicheva. SAS are aris, Sakartvelos, Sakartvelos, Bunebruia, Salgani Hleba, Moldova, Sakartvelos, Salgani Hleba, Bosnia, Sakartvelos, Salgani Hleba, Salgani Hleba, Salgani Hleba, Salgani Hleba, Salgani Hleba, Salgani Acțiunea terenului Eurocaușirii scrie bulele bismi mart Europoli săptămâna scade tot ele bămde săptămâna generalului Sam din noga partoa bise să cheb dascona sacul anebs. Sosuși da opoziția amas, dar acum unde construcțiile bise moto deba matmi martoa după scolisa minai da parlamentii Sam tu halot să te nașteți gămalu băși matmi scolă halot discuția da ochelișoșii da armonia sărte drame caușirii arsevodes ungleți poziția asta Ucrainis mimart da Euro cavșii poziția asta Sakartvelos mimar. Da, steloba romes da cavșii n-ar fi soret instrumentalizireba Sakartvelos sakitfit, da, este arali se Europoli midgoma, este arali se midgoma, romes sac cartori halfi im sahureps, rom Sakartvelos sakitfit, iar agati fost gamogane buni, mola parakelepsi, da, șemde, gada scotele bebi, gina zeikna, mire buni. A ce heba sakitfeps, maciori sagre politica sa șesa am sobe, ce tendenție, iho, șașan, Celis bolos, 25% am de iho. Și să vă amintesc, maciunebele, tunce, ce ne se tapă obriva, da obunet, i maciunebele, cum ne cunem, am de isat conda, 25% gata să dau. Tunda ce zgadat cu telebani și au simas, rom, Europa și rogul și conda, bolo din ea, armocinem. Rațional od mozrune, Adamianevi, da, da, apases, și apases, da, apases, Sakartvelos, voațele, eurointegrații, zaze. Da, are și ta fumeba, rom, n-am dilat în țapul, îți plăcă, n-am dat status, e cam tavaria rom, ჩვენ გავაგრძელოთ ის გზა, რაც გითხრა ევროკავშირის ელჩმა. Მან თქვა, რომ საქართველო კარგ გზაზე დგას და ესე გააგრძელოს. Ასევე ბორელმა აღნიშნა, რომ ის მოხარულია და ახალ
ხალიამბები აქვს კარგი რომ საქართველოს გასაურზაზე და ასე გააგრძელოს რა შეიძლება რადიკალ ოპოზიციას მე ვეთქვი რომ კარგზაზე დგას და ასე გააგრძელოს მე ნამდვილად არ მაქვს იმის განცდა რომ შექმნილი ვითარება ნებისმიერ სხვა სახელმწიფოსთან დაკავშირებით შეიძლება განაპირობებდეს აი ამ მნიშვნელოვანი წინაპირობების მიუხედავად გადაწყვეტილების შეცვლას ამიტომ პოზიტიურია კვლავ მოლოდინი და შესაბამისად ფიქრობ რომ ერთ მნიშვნელოვნად გადაწყვეტილება იქნება პოზიტიური ყოველ შემთხვევაში ნამდვილად არ მაქვს საფუძველი ვიფიქრო რომ თუნდაც უკრაინის საკითხთან დაკავშირებით მიმდინარე დისკუსია და ასე შემდეგ რამენაერად უარყოფითი გადაწყვეტილების მოლოდინის საფუძველს განაპირობებდეს ეს მხარდაჭერა არის რეკომენდაცია, რომელიც ქართველი ხალხის დამსახურებით მოხდა. შესაბამისად, თუ რამე ხალხი შეუშვეს სტატუსის მინიჭების საკითხს, არა 27 ქვეყნის პოზიცია, არამედ ვიქტორ ორბანის ვაჭრობის პროცესი არის ევროკავშირთან და თუ არ დასრულდება ეს მოლაპარაკებები, შესაძლებელია ჩვენ 15 დეკემბერს ვერც ვიზეიმოთ სტატუსის მიღების საკითხი 15 დეკემბერს ველოდებით კანდიდატის სტატუსის მიღებას მე პირადად მაქვს პოზიტიური მოლოდინი და არ მგონია რომ რაღაც შეიცვლება და ვერ მივიღებთ ამ სტატუსს თუმცა ოცელოდ უნდა ითქვას ის რომ ჩვენ გაცილებით ადრე მივიღებდით კანდიდატის სტატუსს და შეიძლება ახლა უკვე წევრობაზე ყოფილიყო საუბარი სხვანაირად თუმ გაგვეტარებინა რეფორმები რაღაც სიურპრიზებს შეიძლება ახლა ორბანმა რაღაც გავიკეთოს, მაგრამ საბოლოო ჯამში ფიქრობ რომ სტატუსი გვაქვს და ეხლა რამდენი ხანია ჩვენ ვითხოვთ ჯერ ერთი სამუშაო ფორმატების შექმნას და საქმის კეთების დაწყებას და მეორე იმ გასაიდუმლოებული სამოქმედო ძეგლის გასაჯაროებას და მართლა ნამდვილად ჩართულობით და ინკლუზიურად პროცესის წარმართვის შესაძლებლობას. ეს არის ჩვენი პოზიცია. როგორც ჩანს ზეგს მიიღებს სტატუს, ძალიან კარგია და მასა იქნება მნიშვნელოვანი დღეს ალბათ ძალიან სერიოზულ პოლიტიკურ მომენტს ევროინტეგრაციის ნაწილში. და მე ნახავთ როგორ განვითარდება მოვლენები, იმიტომ რომ სხვა პუნქტი გვაქვს, რომელიც ახლა 8 ვერსიას უნდა შემდეგ პარლამენტის ანუ არავითარ პარამეტრი ერთ-ერთი პუნქტი შესაძლებელია ჩავდოთ ესე არჩევნების წესები გარემოხება და ისეთი კანონები მიიღოთ, რომ არავითარ გარემოხება ეს შემდეგ არჩევნები და დემოკრატიული განვითარება შემდეგ საქართველოს უნდა მიენიჭოს კანდიდატის სტატუსი. ამ განცხადებას პოლიტიკისა და გაფართოების საკითხებში ევროკომისარი ოლივერ ვარჰეი აკეთებს. ეს არის სტრატეგიული გადაწყვეტილება, რომელიც თავად ლიდერებმა უნდა მიიღონ. ვფიქრობ, რომ ჩვენი წინადადებები ძალიან ნათელია, რომ საქართველომ გრძელი გზა გაიარა. საქართველოს მთავრობამ სამუშაო შეასრულა, ასე რომ მათ კანდიდატის სტატუსი უნდა მიენიჭოთ. გააკეთებს თუ არა ამას ევროპული საბჭო, ამას ვნახავთ. ჩემი მესიჯი საქართველოს მთავრობისადმი და ქართული ხალხისადმი არის: გააძლიერეთ მუშაობა. ეს წარმატების საუკეთესო რეცეპტია. რას პასუხობენ ევროდეპუტატები ორბანის შანტას გზავნილები გადაწყვეტილებამდე ორი დღით ადრე კეთდება? უნგრეთის პოზიციაა, რომ თუ ჩვენ გვინდა უკრაინას მივცეთ მხარდაჭერა, გეოპოლიტიკური სიგნალი მაშინ მივცეთ ის, მაგრამ ეს არ უნდა იყოს წევრობა. ამიტომაც ვამბობ, ამოიღეთ წევრობა დღის წესრიგიდან. უნგრეთი ამას დაჟინებით მოითხოვს. ასე რომ ეს საკითხი არ ღირს სერიოზულ განხილვად. ეს გზა გადაკეტილია, რადგან უნგრეთი ამას არ ეთანხმება. მაგრამ მოდით გონივრულად ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ შეგვიძლია სტრატეგიული პარტნიორობის ფარგლებში უკრაინელებს მივცეთ ისეთი რამ, რითაც მათ სტრატეგიულად გავაძლიერებთ. მე მზად ვარ ფინანსურ საკითხებზე სასაუბროთ, რათა დაიდოს ფინანსური გარიგებები, მაგრამ მე არ ვარ მზად ფინანსურ საკითხებზე სასაუბროთ იმისთვის, რომ დაიდოს სტრატეგიული ან პოლიტიკური გარიგებები. Ukraine is making great strides. უკრაინა სწევს დიდ ძალისხმევას, რათა განახორციელოს ის რეფორმები, რომლებიც გზას გაუკვალავს ჩვენი კავშირისკენ. გასულ თვეს ჩვენს მიერ გაკეთებულ მოხსენებაში იდენტიფიცირებულია მკაფიო პროგრესი ყველა მიმართულებით. რეფორმების 90% გატარებული იყო უკვე მოხსენების გამოქვეყნების მომენტში და კიდევ 4 პუნქტი დარჩა, რათა ყველაფერი სრულად შესრულდეს. უკრაინა განაგრძობს ყველა მათგანზე მუშაობას, რათა ცოტა ხნის წინ მიიღო ორი ანტიკორუფციული კანონი, ასევე კანონი ეროვნულ უმცირესობებზე და ამას მოყვა პოზიტიური გამოხმაურებები თავად ეროვნული უმცირესობებისგან და ჩვენი შეფასებაც პოზიტიურია. უკრაინის პარლამენტში ასევე შევიდა ახალი კანონი ოლიგარქების გავლენის შემცირების შესახებ. უკრაინა ამ ყველაფრით გვაჩვენებს, რამდენად მნიშვნელოვანია მისთვის ევროკავშირი და ჩვენი ფასეულობები და ჩვენს შესაბამისად უნდა უპასუხოთ. პოზიტიური გადაწყვეტილება გაფართოებასა და უკრაინის თაობაზე, რომელიც ხვალ მიიღება, შეცვლის მთელი ევროპის კონტინენტის ისტორიას. მაგრამ თუ ვიქტორ ორბანი
უკრაინელი გადაწყვეტს ვეტო დაადოს ამ გადაწყვეტილებას, ეს იქნება ღალატი. ის უღალატებს უკრაინელებს, რომლებიც კვდებიან საკუთარი ქვეყნისა და მთელი ევროპის დაცვისას. ის უღალატებს უკრაინაში მცხოვრებ უნგრულ უმცირესობას, რომელიც გაერთიანდა და თხოვნით მიმართა ორბანს მხარი დაუჭიროს უკრაინასთან მოლაპარაკებების დაწყებას. ის უღალატებს დასავლეთ ბალკანეთს, რადგან უკრაინა ახლა ყინულმჭრელის როლს თამაშობს გაფართოების პროცესში, რომელიც ბოლო წლებში ისტორიულ სტაგნაციას განიცდის და ამის პირველი მსხვერპლი სწორედ დასავლეთ ბალკანეთია. ის უღალატებს მთელ ევროპას. არ არის სასიამოვნო, როდესაც ღალატის მოუსწრე ხდები, მაგრამ ეს ჩვენ კიდევ უფრო გაგვაძლიერებს. Mr. Orban, თქვენ ვერ მოუგებთ მთელ ევროპას და ვერ მოუგებთ უკრაინას. ჩვენი ხმა ევროპას პრეზიდენტი ამ სახელწოდების კამპანიის ფარგლებში შეგროვებულ ხელმოწერებს დღეს ევროკავშირის წევრი ქვეყნების ელჩებს გადასცემს სალომე ზურაბიშვილის მიერ დამოუკიდებლად მთავრობასთან შეთანხმების გარეშე წარმოებულ კამპანიას ეხმაურებიან პოლიტიკურ ჯგუფებში. ჩვენია რაღაცა შიდა ქოცური ამბავია და რაღაც კონკრეტული მიზნით სალომე ზურაბიშვილთან კინკლაობა და მე მგონია რომ ამ თემაზე დისკუსიების დროს არავინ არასდროს არ გულისხმობს იმას, რაც რეალურად ხდება. ყველა თავის მოსაზრებას გამოთქვამს თალაკარ სალომე ზურაბიშვილის თემასთან დაკავშირებით. მგონია, რომ პრეზიდენტიც მიხვდა საკუთარ დაშვებულ შეცდომას, როდესაც ცდილობდა, რომ ისე წარმოეჩინა ქვეყანაში არსებული მდგომარეობა, რომ თითქოს საქართველოში პროგრესი არ ფიქსირდება, თითქოს არ იმსახურებს ქვეყანა კანდიდატის სტატუსს და ასე შემდეგ და მას შემდეგ, რაც რეალურად მოხერხდა ამ კანდიდატის სტატუსის მიღებაზე პოზიტიური შეფასების მიღება, შესაბამისად მას მოუწია რა თქმა უნდა ამ რიტორიკის შეცვლა. აქედან გამომდინარე, ის ახლა ცდილობს რაღაცა ფორმით არ აღმოჩნდეს ისევ თამაშგარე მდგომარეობაში და შესაბამისად რაღაცნაირად თანამოზიარე გახდეს იმ წარმატებისა, რომელიც აქვს ქვეყანას. ყველა მიცის ყველაფერი, მათ შორის ყველა ელჩემაც იციან ის, რომ სალომე ზურაბიშვილი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ახორციელებდა კანდიდატის სტატუსის მიღების პროცესის საბოტას. აქედან გამომდინარე, ყველასთვის ცხადია ის, თუ რატომ არ მიდის მართული გუნდი რაც მოძრაობის პრეზიდენტთან მიღებას. პრეზიდენტი ათონელის რეზიდენციაში დღეს ოპოზიციონერ ლიდერებს, ელჩებს, მოქმედ და ყოფილ პრემიერებსა და საგარეო საქმეთა მინისტრებს ეპატიჟება, თუმცა ოცნება მიწვევას უარით უპასუხა და ისტორიულ გადაწყვეტილებამდე ორი დღით ადრე ევროინტეგრაციის მხარდამჭერი კამპანიის შემოჯამებულ ღონისძიებას მართველი პარტიიდან არავინ დაესწრება. არ ვაპირებ მისვლას, მე მივიღე წერილი მოწვევის, თუმცა ერთადერთი წერილი, რომელსაც მე ვერ ვუდები ხალბატონ სალომესგან, არის წერილი, სადაც ეწერება, რომ ის დღეს იქით აღარ დაარღვევს კონსტიტუციას. მანამ სადამ ასეთი წერილი და განცხადება არ იქნება, რომ ის ხელს იგებს კონსტიტუციის დარღვევისგან მომავალში, რა თქმა უნდა, ასეთი მოწვევები არის შეუსაბამო, ვინაიდან ადამიანი, რომელიც არღვევს კონსტიტუციას, კარგავს მორალურ უპირატესობას ასეთის ღონისძიების ორგანიზებას. ზურაბიშვილი დაბნეულია ხა, აღარ გებულობს ვის კარები დაუღოს, ვის დაუყუროს კარები პრეზიდენტმა, ზოგადად უნდა დაუღოს ქართულ საზოგადოებას და დაუღოს საქართველოს კონსტიტუციას. და ორივეს კარები დაუხურა. არც კონსტიტუცია აინტერესებს და არც ქართველი ხალხი. და დანარჩენი ახლა ვინც უნდა მიიღოს და ვინც უნდა გაუშვას. დეპოლარიზაცია სამწუხაროდ ალბათ ვერ მოემსახურება, არა იმიტომ, რომ პრეზიდენტს არ სურს, ან ვინც მედივართ მათ არ გსურს, არამედ იმიტომ, რომ მთავარი ძალა, ვისაც არ სურს რეალურად ერთიანობა და ერთად სვლა ევროკავშირისკენ, ეს არის სამწუხაროდ ოცნება, რომელიც ყოველ ჯერზე, როდესაც რაიმე ფორმის კონსენსუსი თუნდაც ნაწილობრივ იქნება საზოგადოებაში, განხეთქილების ვაშლის როლს თამაშობს. მე ვიზიარებ ამ ღონისძიების სულისკვეთებას, რა თქმა უნდა, მივალმე ღონისძიებაზე დავესწრები და ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ერთიანი იდეის გარშემო გაერთიანება, რაც გულისხმობს იმას, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ევროპული იდეა სწორედ ზუსტად ამას გულისხმობს, რომ რაც არ უნდა დაპირისპირებული იყოს მხარეები პოლიტიკაში, ერთი საერთო სახელმწიფოებრივი იდეა ყველას უნდა აერთიანებდეს და მე ვფიქრობ, რომ ამის გამოხატულება საქართველოს ხელისუფლების მხრიდან იქნებოდა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი.
საქართველოს მომავალი ევროკავშირის შედემას ალტერნატივა არ გააჩნია წერს ირაკლი ღარიბაშვილი შარლ მიშელს ევროკავშირის წევრი ქვეყნების ოფიციალური გადაწყვეტილების გამოქვეყნებამდე პრემიერ-მინისტრმა ევროპული საბჭოს ლიდერებს წერილებით მიმართა ჩვენი ერი და ჩვენი მთავრობა ელის რომ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები სტრატეგიულად და მომავალზე ორიენტირებულ გადაწყვეტილებას მიიღებენ ამ კვირაში რაც მტკიცედ დააკავშირებს საქართველოს ევროკავშირის მომავალ წევრ სახელმწიფოს ევროპული დემოკრატიების ოჯახთან აღნიშნულია საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ ევროპული საბჭოს პრეზიდენტის შარლ მიშელისადმი გაგზავნილ წერილში. Batono prezidento, minda gama uiqenu e shesadzebloba da gulcpeli madlieraba gama uxato sakartvelos evropuli mistrafebebisadmi, tkveni piradi mkhardaqeristvis. 2022 წლის ივნისში sakartvelos evropuli perspektivis aghiarebam, sruliad akhali purtseli gadashala evrokavshirtan chvens urtiertobashi. Evrokavshiris liderebis zemokhsenebulma istoriulma gadaqvetilebam, zlavri gzamilis saxe miigo, ramats daadastura rom sakartvelo evrokavshiris tsevri gaxteba. Ejgareshia rom evrokavshirshi gaqzevrianebas tanakhlavs gzelvadiani valdebulebebi da pas გებლობები, ჩემი მთავრობა სრულად არის მობილიზებული და მტკიცედ აქვს განსაზღვრული, გააგრძელოს და კიდევ უფრო დააჩქაროს აუცილებელი რეფორმების განხორციელება ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე. ბატონო პრეზიდენტო, 2012 წლიდან საქართველოს მტკიცე ერთგულება აჩვენა ევროკავშირის წევრ სახელმწიფოდ გახდომის იდეისადმი. შორს მიმავალი ასოცირების შეთანხმება ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცით, უვიზო მიმოსვლის რეჟიმი, უსაფრთხოების ძლიერი პარტნიორობა, გაძლიერებული სავაჭრო ურთიერთობები და სხვადასხვა სფეროში გაფართოებული თანამშრომლობა. Არის ევროკავშირთან და მის ინსტიტუტებთან ჩვენი მუდმივად მზარდი პარტნიორობის ყველაზე ნათელი მაგალითი. 2022 წლის ივნისის შემდეგ ჩემმა ქვეყანამ ასევე გამოავლინა ძლიერი ნება ევროკომისიის დასკვნაში გათვალისწინებული 12 პრიორიტეტის შესრულებასთან მიმართებით, რაც საქართველოს ევროკავშირში წევრობის განაცხადს მოყვა პასუხად. მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ჩვენმა მთავრობამ კონკრეტულ შედეგებს მიაღწია, რაც საქართველოს მიერ განხორციელებულ კონკრეტულ ქმედებებში და მასშტაბურ საკანონმდებლო მუშაობაში გადაიზარდა, რათა შესრულებული იყო ნაკისრი ვალდებულებები და თანდათანობით მოვსულიყავით შესაბამისობაში ევროკავშირის კანონმდებლობასთან. შედეგად ჩვენ მოხარულნი ვიყავით ევროპული საბჭოსადმი ევროკომისიის მიერ გაცემული რეკომენდაციით კანდიდატის სტატუსის საქართველოსთვის მინიჭებაზე პოზიტიური შეფასებებით, რაც ასახულია გაფართოების პოლიტიკის შესახებ ევროკომისიის 2023 წლის კომუნიკაში და საქართველოს შესახებ თანდართულ ანგარიშში. ევროკომისიის რეკომენდაცია კიდევ ერთხელ ადასტურებს ჩვენს გადაწყვეტილებას გავაგრძელოთ ყოვლისმომცველი მომავალზე ორიენტირებული ევროპული რეფორმების დღესდღეობის განხორციელება. Საქართველოს მიერ ნაჩვენები არსებითი წინსვლის, ისევე როგორც საკანონმდებლო და აღმასრულებელი ორგანოების მიერ გადადგმული ბოლოდროიდელი ნაბიჯების საფუძველზე, მათ შორის ევროკომისიის 8 ნოემბრის რეკომენდაციების გათვალისწინებით, სურს გამოუხატო მტკიცერ წმენა მასზე, რომ ევროკავშირი გააგრძელებს საქართველოს გვერდში დგომას კანდიდატის სტატუსის მინიჭების შესახებ კიდევ ერთი ისტორიული გადაწყვეტილების მიღებით. ეს გადაწყვეტილება საქართველოს შეუქცევად გზაზე დააყენებს გაწევრიანების მოლაპარაკებებისკენ და საბოლოო ჯამში ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრობისკენ. ეს წყალგამყოფი მომენტია საქართველოს ევროპული მომავლისთვის, ისევე როგორც ევროკავშირის გაფართოების პოლიტიკის სანდოობისთვის, როგორც გეოსტრატეგიული ინვესტიცია მშვიდობის, სტაბილურობისა და კეთილდღეობისთვის მთელი ევროპის მასშტაბით. მძიმე დაპირისპირებულ რეგიონში ვაგრძელებს საქართველოს როლის გამტკიცებას, როგორც რეგიონული მშვიდობისა და სტაბილურობის, დემოკრატიული განვითარებისა და თანამშრომლობის საყრდენს. ჩვენ ასევე ვართ გადამწყვეტი რგოლი გლობალური დაკავშირებადობის რუკაზე, რომელიც მსოფლიოს თავაზობს ალტერნატიულ მარშრუტებს ენერგეტიკის სფეროში თანამშრომლობისთვის და ზღვაზე ტვირთბრუნვისა და ვაჭრობის განვითარებისთვის. დარწმუნებული ვართ, რომ საქართველო, როგორც ევროკავშირის მომავალი წევრი სახელმწიფო, მნიშვნელოვან როლს შეასრულებს ევროპის საერთო კეთილდღეობაში. კანდიდატის სტატუსის მინიჭება დამატებით იმპულსს მისცემს საქართველოში ხანგრძლივი მშვიდობის დამყარებას. ნებამომეცით მადლიერება გამოუხატო ევროკავშირისადმი საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის ურყევი მხარდაჭერისთვის. ასევე რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების საქმეში შეტანილი ღირებული წვლილისა და მხარდაჭერისთვის. გვჯერა, რომ ევროკავშირისა და მისი წევრი სახელმწიფოების ძლიერი ჩართულობა გადამწყვეტი იქნება საქართველოს ოკუპირებული რეგიონების მშვიდობიანი რეინტეგრაციის უზრუნველყოფისა და გახლეჩილი საზოგადოების წევრების შერიგების საქმეში. საქართველოს მომავალი ევროკავშირშია და მას ალტერნატივა არ გააჩნია. ჩვენი ერი და ჩემი მთავრობა ელის, რომ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები სტრატეგიულ და მომავალზე ორიენტირებულ გადაწყვეტილებას მიიღებენ ამ კვირაში, რაც მტკიცედ დააკავშირებს საქართველოს ევროკავშირის მომავალ წევრ სახელმწიფოს ევროპული დემოკრატიების ოჯახთან. თქვენ აღმატებულებავ საქართველოს ოცნების რეალობად ქცევისთვის და ჩვენი მუდმივი თანამშრომლობის იმედით გთხოვთ მიიღოთ ჩემი თქვენდამი უდიდესი პატივისცემის რწმუნება.
Eurocomisia am țarat gine democratei statuis pacheti romelic uțhauri gaulene bise sahib ca un proiect smoica sam pacheti centraluri națeliari sa ca un deblo inițiativa romelic ca ațelierep smesame ca un bisahelit interesabis armament gen lobis kmedebebis cam ciorolo pasada democratei ul angarișu alte bulebas sau maria este sakmeno baze romelic mimartulia politica seda democratei ul siurce za gaulenisken pacheti aseve moicaus or recomandația stau supol da samorlie narcioneptenda politicii șemușave bași mokalake bisada samokalako sazugatoebis monacelia obasanda ca și Eurocomisia aghnișnă ușor pachetis mizania ucșoarei gavrenii sărbătoresc gam clavaba meti gam jurvalopis sășualat. Partia Xalchi Zalashi egan martavend romesc orit iscanul proiecte romelit mat parlamentic gazapulzet zarat kines rasat Xalchi Zlieri urat este mahpa martoli gunde mașini zure bulgahta aghnișnul gam proiecte ugan gaietuia. Sozar super egan martavs romes mizne bitremtet gazakartolos cineșit tunca Xalchi Zala am canonis inițiatori aghalikneba. Europarlamentul este un moment când am dat un sfârșit, am avut o națiune de ras, am avut o națiune de ras, am avut o națiune Rom, ce mai multe de canarțelis, NGO-s, etc., romet, arafeșua și are. Amidam, ubreau, șolibreau, sinicurit, uitli, ai zis, pentru că niște soplio maștab și rai, mi-aș ca și pe asta, mă vreau, am ca noi și cigile situații bizarie, agenti, dar asta și nevara. Tehnicul acesta este Ichidan David Scottrom, sisulele de idiotul ca un lucru, dar pe care nu aș eleba mi-i vas. Magra, mi-e ore, pe la Magali, romet, ca unde mă familia, sunt lișe, tot stari Magali, ar și să avem un canot, romet, marci, შემოტანილი და რაც თავარია თუ იმ კანონს რაიმე ანალოგი ქონდა იყო რუსეთში იყოს მეგონი სერბეთში და ასე შემდეგ. Სრულიად შეუსაბამოა ეს შედარება ჩვენ უნდა გვესმოდეს რომ ევროკავშირს აქვს ძალიან კონკრეტული მიზანი და ეს მიზანი არის ზუსტად დასალური ღირებულებების დაცვა და ეს მიზანი არის ზუსტად რუსეთის იმპერიასთან აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით კრემლთან ბრძოლა. შეუსაბამოა ევროკავშირის გადაწყვეტილების შედარება ქართული ოსნების გადაწყვეტილებასთან რუსული კანონმდებლობის Is canon proiectii romelici în Halkizalam dau inițiat, ehla i-a ieșit în Europarlament și ubralo, dar quest democratiei este dat sua. Deci, în Moharul Ebiortrom, Halkizal este canonii, democratia este aici sau în Europa. Es etis friu cargia, magram. Meores friu, mevelo de bi radicalul opoziției, Ijinas, Molotovis, Cocktaileps, Romarda Ușoan, ta este greșit de blu, rusul, canonii, armiegos, Europarlament. Romel s-a cehla uce, eu simt simt kitseba. Ისინი არიღებენ რუსულ კანონს. Ჩვენ კი ვეთანხმებით ეს არის რუსული კანონი, მაგრამ რადიკალური ოპოზიცია როგორ დაეთანხმება, ამას ვნახავთ. Ეს დოკუმენტი, რომელიც ევროკომისიის მხრიდან არის შეთავაზებული, არის არამარტო იმის ანალოგი, რაც პარლამენტში იყო ჩვენთან საქართველოს პარლამენტში დაინიცირებული, რომელიც შეიცავს ყველოდოფ რომ კაცრ რეგულაციებს და შეზღუდებს იმ ორგანიზაციებისთვის, რომლებიც დაფინანსებას იღებენ უცხოეთიდან. Nu te gândești că sunt atâta, e o atâta speculație, pentru că inițierul canonului este arpes rusului canonic, mașinile de sat, afam canonul, scanihlos, Eurocomisia, Eurocavșeri, Sertetium, Tavrese, structura. Când am chance, vreau să văd halbe, e o campanie, vreau să văd țara Martebodar, ce este cu naștere, iar tertii mizani când am tavis Rusia în campanie, vreau să înjoc bistampina se bargam, chlari, o gam tirolera, vreau să restampina se bam, dacă nu se bistidi națiile, mimartul e o revoluție, procese biscă. Politica argamul i-a nebă instrumentat, schoda schoamă martulă, bite, șeleva, i-a cosmaxa, bite, șepase, bise, da, profesorul, garmitare, bise, șeleva, i-a cos, catre, bise, șeleva, i-a cos, profesie, smizidul, obisgaz, dis, zogadatrom, izde, bahel, pase, bise, aris, covotul, am o pozitivuri, șesa zlebelia, mast, hes, arcondes, gaule, na, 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 gaule, na,
варианти екнеба даде бити шедеги, имитом ну професија ши екнеба ше се зребели мовизидот квалифицијули масовебли. Адрат кмауна да мтхо аргонија, спир да присарче вно цзиарис мивмули, а че вно организација м колегоз гамо вако екнет рагавле наукс, сарче вно цзиарис масовебли та сертифицири базе професију гамо таре базе да хелпа се взе зрогадат. Да, мис натали магалите, кода сарче вно цзиарис, магалите торија та сторме цзиарис, родесат сертифицири биз гамо ста суера бари, ден масовебле би гау марти вест естеби. Сам цухару аро, хелису клепас масовебле ახსენდება მხოლოდ წინა საარჩევნოდ, სწორედ მაშინ ახსენდება, რომ უნდა დააფასოს მისი შრომა. დასანანია, რომ ყველა ასეთი ტიპის აქტივობა მხოლოდ ფორმალური ხასიათისა და ვერასოდეს ვერ ახერხებს იმას, რომ მასწავლებელმა რეალურად იგრძნოს თავი, როგორც მონაწილე აი ამ სახელმწიფო საქმიანობის პროცესის. ფაქტობრივად ხელისუფლება ამას ღიად აკეთებს უკვე ბოლო არჩევნების, ბოლო ბევრი არჩევნების განმავლობაში. მასწავლებლის პატივისცემის ეგიდით, წინა საარჩევნო ფაქტობრივად ის ცდილობს, რომ მოისყიდოს ამომრჩეველი მასწავლებელი და შეძლოს მისი გულის მოგება სწორედ აი ამ ფორმით. Premier-ministris კიდევ ერთი წერილის ადრესატია Ursula von der Leyen. Ირაკლი ღარიბაშვილი მტკიცერ წმენას გამოხატავს, რომ ევროკავშირი გააგრძელებს საქართველოს გვერდით დგომას კანდიდატის სტატუსის მინიჭების შესახებ კიდევ ერთი ისტორიული გადაწყვეტილებით. დღეს თბილისის მთავრობის ხდომა გაიმართა. მიმართულების მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. Მინდა რამდენიმე თემას შევეხო, შემდეგ უკვე გადავალთ დღისასვლელი გათვალისწინებული საკითხების განხილვაზე გადაწყვეტილების მიღებაზე. თბილისი ევროპული ქალაქი. ამ სლოგანით ჩვენს ულამაზეს დედაქალაქში 15 დეკემბრიდან საახალწლო დღეები დაიწყება. მე ვისაუბრე წინა მთავრობის ხდომაზე, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ 15 დეკემბერს საღამოს 8 საათზე გელოდებით ყველას რუსთაველის გამზირზე პარლამენტის წინ, სადაც გვექნება შესაძლებლობა ერთად ავანთოთ ქვეყნის მთავარი ნაძვისხე და ერთად ჩავიფიქროთ სურვილები. მობრძანდით, თქვენი შვილებით, შვილიშვილებით, ჩაიცვით თბილად და სასიამოვნო საღამო გველოდება. Minda ასევე მოგაწოდოთ ინფორმაცია, 16 დეკემბრიდან 7 იანვრის ჩათვლით ფუნქციონირებს საახალწლო სოფელი. სოფელი განთავსდება ორბელიანის მოედანსა და მიმდებარე ქუჩებზე, ასევე დედაენის ბაღში, სადაც პატარებს ასევე დახვდებათ თოვლის ბაბუას სახლი, ელფების სახელოსნო, ატრაქციონები. ამავე პერიოდში საახალწლო სოფელში მოეწყობა გასტრონომიული მარკეტი, სამეწარმეო მარკეტი, ცხელი სასმელების ბარი, საშობაო ბაზარი, საახალწლო ქალაქის სახელოსნო და თეატრი, ფოტოზონები, საციგურაო ყინულის მოედანი, ნამდვილი ყინულის მოედანი იქნება. იქნება ასევე თეატრალიზებული მსვლელობები, საბავშვო ვორკშოპები და ასე შემდეგ. საახალწლო სოფელში დღის მეორე ნახევარი დაეთმობა სხვადასხვა ბენდებსა და შემსრულებლების მუსიკალურ საღამოებს. მთლიანობაში 23 ჯადოსნური მხიარული ახალი წლის ემოციებით სავსე საღამო გველოდება. კიდევ ერთხელ მინდა მოგიწვიოთ ოჯახებით, მეგობრებით, სტუმრებით 15 და 16 დეკემბერს, როგორც ნაძვისხის ანთების ღონისძიებაზე, ასევე საახალწლო სოფლის გახსნის ღონისძიებაზე. გარწმუნებთ, რომ ჩვენი დედაქალაქი იქნება ძალიან ლამაზი 15 დეკემბერს ნაძვისხის ანთებასთან ერთად. ქალაქში დამონტაჟებული საახალწლო ილუმინაციები ყველა იქნება ჩართული და როგორც ყოველთვის ჩვენი ქალაქი საახალწლოდ იქნება გამორჩეული, იქნება ულამაზესი და გელოდებით ყველას.